გამარჯობა ხალხო, დღეს ჩვენ ვიღებთ ტანკ ონლაინს მეგობართან ერთად. ახლა ის საჭმელს ჭამს და მალე მოვა, ასე რომ მოდით გავაგრძელოთ ჩვენ ტანკ ონლაინი. ისე ეს არის ალიენს თაზო, დაფუძნებული თაზო. მე ჩავცხე ტანკ ონლაინში, ასე რომ კიტის ყიდვას ვაპირებთ. მე და ჩემი კლანი, ჩემი ძმაკაცი, ვასპიზი და ვაი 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 ვაი. ვასპიზი და კიტი უნდა ვიყიდოთ. ასე რომ დღეს უნდა ვითამაშოთ ტანკ ონლაინი. გუშინ გადავედი სამ სტიჭკაზე და გუშინვე ვითამაში გადავედი თავზე და სტიჭკაზე. მე შევჩერდი თავზე და სტიჭკაზე ამ ტანკ ონლაინი, თუ სამ სტიჭკაზე შევაჩერე, მეგონი, ან თავზე და სტიჭკაზე შევაჩერე ვიდეო და გავაგრძელებ ისევ ვიდეოს გადაღებას. მოდი ვითამაშოთ. კარგი. ეს არ მინდა და კარგი. ისიზი და მოკლად, ვაიმე. ნუ ვიდეოს რო ვღებ, აქ არ ჩანს რომ ლაგი მაქვს, მაგრამ სინამდვილეში მილაგავს. როცა ვიდეოს ვიღებ ხოლმე, უბრალოდ ვიდეოში არ გამოჩნდება რომ მილაგავს. ასე რომ დასუბსკრაიბეთ, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, ვისაც უნდა ჩვენთან თამაში დაწეროს, არ დაიწეროს ალიენს ქვედატირე თავისი სახელი რაც უნდა, დაგვიმატოს Skype-ში Gamer TV დამიმატეთ, ფოტო მიდია Gamer TV-ს, ასე რომ გელოდებით. დაიმატეთ ვანო ალიენს ვანო, ალიენს დაბლთატირე ვანო, მას ასეთი ტანკ ონლაინის ფოტო უდია, ახლა გასულია საჭმელად, როგორც ვთქვით. ნუ ამ ტურში ერთ ტაიმში იყო 2 გოლდი წეხან და ახლა არ ვიცი, შეიძლება არ იყოს გოლდი, იმიტომ რომ აღარ მიდის ისეთი თამაში როგორც წეხან მიდიოდა. წამოგიდგენიათ ტაიმში 2 გოლდი იყო, ჩემ დრო, მაგ დრო ერთხელაც იყო 2000-იანები გოლდები, როცა იყო, მაშინ ავიღე ერთხელ პოლიგონში და ისიც სამჯერ ჩამოვარდა, ორჯერ გავმაზე. ნუ შეიძლება ეს დიდი ვიდეო არ გამოვიდეს, მაგრამ მაინც, ასე რომ ტაიმის დამთავრებამდე ვითამაშებთ. ბოდიშით. ასე მე მინდა ვთქვა, რომ გიორგი და ირაკლი გამერი, გიორგი შიდაშვილი და ირაკლი გამერი, ახალი ვიდეო თუ დადეს კიდევ GTA 5-ზე მაინტერესებს. ასე რომ ვლოდები მათ პასუხს. ნუ თუ გაინტერესებთ, როგორც ვთქვი, იმიტომ რომ როგორ ვაკეთებ, აი დაბრუნდა ხალხო ისევ, ვანო ბოდიში და ვიდეო გადავიღე წეხა, მაგრამ ის ცუდი გამომივიდა, ხმა არ ქონა, მე მგონი ამას ხმა ექნება. გამიფუჭდა ვიდეო, გოლდი არ ყოფილა. ვანო გაეცანი ხალხსა. ბანასვენ ლინკის აღსქვევი დავდებ. უთხარი რა ვაიმე ამოგწე მიწეროთ on W-ების დავწერე აი სახლზე მაჩენდა და ქვევით გამაჩნდა, გადახტა და ქვევით გამაჩნდა. მასე რა. ო 2000-ია ფონდი. მინდა რომ გითხრათ, თუ გინდათ დავდე Minecraft-ზე ვიდეოებს ისევ, თუ დაწერთ კომენტარები დასუბსკრაიბეთ და დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ გადავიღო Minecraft-ი ან თქვენთან ერთად თუ გინდათ თქვენ რომელი ვერსიონის გინდა მოიდომეთ ყველა ვერსიონი მაქვს და Minecraft-ი ახალი ვერსიონი გამოვიდა 1.8.9 მოდებით. თუ გინდათ სერვერს შევქმნი და ცალკე სურვალი ვითამაშოთ. ასე რომ გელოდებით, კომენტარებს ველოდები ჯერჯერობით. თუ ვინც არ ხართ დარეგისტრირებული, მაგის ვიდეოსაც დავდებთ, როგორ უნდა გააკეთოთ. ნუ მოკლედ ჯერ გეტყვით. გმარი.com თუ გაქვთ დარეგისტრირებული ჩვეულებრივად მაგით შეგიძლიათ შეხვიდეთ YouTube-ის სახით ჩვეულებრივად შექმნით. და უნდა პირდაპირვე არ იქნება არხი, თვითონ უნდა შექმნა არხი და შეიძლება არხზე ბანი დაგადონ. ანუ საერთოდ ზოგჯერ ხდება რომ ზოგს ბანი აქვს. მაგალითად ირაკლი გეიმერმა დაკარგა თავის ჩალენჯი და ახალი შექმნა. აღარ იღებს დიდი ხანია მაგ არხით ვიდეოებს, იმიტომ რომ დაკარგა, გიორგიმ თქვა, ეს არხი დაკარგაო, ახალი შექმნაო, ამბობდა, როგორც იცით და ნუ მოკლედ აღარ გეგონოთ, რომ გიორგი აღარ იღებს ვიდეოებს. ის ისევ დებს და აგრძელებს თავის GTA 5-ს. კარგით, დღეს ჩვენ ამით დაგემშვიდობებით, მომავალ.